Iașvilis სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორმა, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორმა ივანე ჩხაიძემ მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში პრესკონფერენცია გამართა. Მან ევროპაში წითელას მზარდ შემთხვევებზე ამ კუთხით საქართველოში არსებულ ვითარებასა და ქვეყანაში სეზონური ვირუსების სტატისტიკაზე ისაუბრა. Ივანე ჩხაიძის განმარტებით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კლასიფიკაციით ევროპის 40 ქვეყანაში წითელას შემთხვევების მკვეთრი მატებაა. Საბედნიეროდ საქართველო ჯერჯერობით ამ კატეგორიას არ განეკუთვნება. Მან ვაქცინაციის აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება. ივანე ჩხაიძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ქვეყანაში გრიპის შემთხვევების რაოდენობის მაღალ მაჩვენებელზე ისაუბრა. Მისი განცხადებით გრიპი საქართველოში დღემდე დომინანტურ ვირუსად რჩება. ლაბორატორიულად დადასტურებულ შემთხვევებში ყველაზე მეტი შემთხვევა სწორედ გრიპითაა გამოწვეული. Ევროპის 40 ქვეყანაში 56-დან ჯან მოსკლასფიკაციით დაფიქსირებულია შემთხვევების კვეთრი მატება, საბედნიეროდ საქართველო ჯერჯერობით ამ კატეგორიას არ განეკუთვნება, თუმცა ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში სერიოზული აფეთქება და იქ წითელა შემთხვევები მკვეთრად მომატებული. მნიშვნელოვანი ის, რომ ეს არ ეხება მხოლოდ ან მხოლოდ ბავშვებს. საქართველოში მაგალითად თუ ციფრებს ისევ და ისევ მოვიშველიებ, 2023 წელს ჰქონდა მთელი წლის განმავლობაში სულ 26 შემთხვევა. 2024 წლის იანვარში გვაქვს 16 შემთხვევა. Რა თქმა უნდა, ეს ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი მატება არ არის, თუმცა თუ წლის ჭილში შევხედავთ, იანვარის შემთხვევებმა მოიმატა, ამ 16 შემთხვევიდან 14 არის თბილისში. Და უმრავლესობა არის 20-დან 40 წლამდე მოსახლეობაში. საქართველოში მაჩვენებლები გვაქვს ესეთი. პანდემიამდე ქვეყანა იყო საუკეთესო ევროპაში. ჩვენ ერთი წლის ასაკში ჰქონდა წითელას ვაქცინით მოცვის მაჩვენებელი 100%. Წითელას ვაქცინა ორჯერადა ტკეთდება წლისა და 5 წლის ასაკში. Სრულ იმუნიტეტს გვადლებს 5 წლის ასაკში ჩატარებული მეორე ვაქცინა და 2019 წელს 97%-ს ჰქონდა ბავშვთა 5 წლის ასაკში გაკეთებული წითელას საწინააღმდეგო. Ეხლანდელი ციფრები არის 100% ჩამოვიდა 95-ამდე. Მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მეორეა 5 წლის ასაკში 97 ჩამოვიდა 98-ამდე. Ძალიან მნიშვნელოვანი მატება. Ერთი პლუსი, რაც შეიძლება ითქვას, 2021 წელს ეს მაჩვენებელი 81% იყო, ასე გარკვეულწილად ეს ციფრი გამოსწორდა, მაგრამ 88% ნიშნავს, რომ ათასობით ბავშვი არის ქვეყანაში აუცილებელი. Რაც რა თქმა უნდა გამოიწვევს შემთხვევების მატებას. წითელასაგან დაცული ეხლა არის ადამიანი, რომელსაც აქვს ორჯერ ვაქცინაცია ჩატარებული ან ნამდვილად ის, რომ გადაიტანა წითელა. ყველა სხვა შემთხვევაში ჩვენ ვაქცინაცია უნდა გავიკეთოთ. წითელ არის უნიკალური დაავადება. ის გადამდებია 4 დღით ადრე, სანამ სიმპტომები გამოჩნდება. Და 4 დღით შემდეგ, სანამ სიმპტომები გამოჩნდება. Ასე ქვეყანა შეიძლება შემოვიდეს. Სულია ჯანმრთელი ადამიანი, თქვენს გარშემო იყოს, სულია ჯანმრთელი ბავშვი, ეს არანაირ ნიშნები არ აქვს, არ დღეს, არ ცხვალ, არ ძეგ, მაგრამ ის მაინც გადამდებია. Გადამდებლობა ყველაზე მაღალი აქვს მთელ მსოფლიოში. Ძალიან საშიში და სახიფათო დაავადება. Პირველი რიგში გადაცემის თვალსაზრისით და მეორე წითელა გამოირჩევა სხვა ვირუსებს შორის ასევე გართულებების მაღალი მაჩვენებლით. ეს არის გართულება დაკავშირებული თავის ტვინის დაზიანებასთან, გულის დაზიანებასთან, მხედველობის დაზიანებასთან და ლეტალურ შემთხვევებთანაც. იანვრის პირველი სამი კვირა, სამივე კვირის სტატისტიკა, კვირაში ერთხელ გვაწვევს დაავადება და კონტროლის ცენტრი იცით ამ სტატისტიკას, მიუთითებს, რომ გრიპი დღემდე რჩება დომინანტურ ვირუსად. ყველაზე მეტი შემთხვევა ლაბორატორიულად დადასტურებულ შემთხვევებში არის სწორედ გრიპით გამოწვეული და ეს მაჩვენებელი 50%-ის ფარგლებშია, ანუ ნახევარი შემთხვევები. Სხვა ტიპის ვირუსები, ადენოვირუსი, რესპირაციული სისტემის პარაგრიპი და ასე შემდეგ სხვა არის, მაგრამ წამყვანი და ძირითადი სწორედ გრიპის ვირუსია. ამიტომ ჯერჯერობით ქვეყანაში რჩება გრიპის შემთხვევების რაოდენობის მაღალი მაჩვენებელი, ესე იქნება ალბათ იანვრის ბოლომდე აუცილებლად, იმიტომ რომ ყველა ის სტატისტიკა, რაც ჩვენ ამას სწორედ ამაზე მიუთითებს, სავარაუდოდ თებერვალის და მარტის იქნება გრიპის მხრივ აქტიური პერიოდი. Yeah.
საქართველოს ეროვნული არქივის კინოთეატრში კინორეჟისორ თენგიზ აბულაძის დაბადებიდან 100 წლის იუბილესადმი მიძღვნილი კვირეული გრძელდება. ღონისძიების ფარგლებში 31 იანვრის ჩათვლით მაყურებელი იხილავს თენგიზ აბულაძის 6 ფილმს, რომლებიც ციფრულად არის რესტავრირებული. Მათ შორის არის მონანიება, მაგდანას ლურჯა და სხვისი შვილები. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ეროვნულ არქივში კინორეჟისორ თენგიზ აბულაძის დაბადებიდან 100 წლის იუბილესადმი მიძღვნილი კვირეული 27 იანვარს გაიხსნა. ღონისძიება საქართველოს ეროვნული კინოცენტრის ორგანიზებით ტარდება. კინოცენტრის პარტნიორები არიან საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო და საქართველოს ეროვნული არქივი. კვირეულის გახსნის დღეს ნაჩვენები იყო დოკუმენტური ფილმის სახელწოდებით თენგიზ აბულაძე ნატვრის ხე. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო ქართული კინოს გამორჩეული რეჟისორის ფილმების აფიშების კოლექცია და კინოკლასიკოსის შესახებ გამოცემული წიგნი თენგიზ აბულაძე ანარეკლები. რეტროსპექტივის პროგრამის ფარგლებში მაყურებელმა უკვე იხილა ფილმი ვედრება და ნატვრის ხე. Retrospectiva დაიწყო 27 იანვარს, 31-ში დასრულდება, 31-ში არის მისი ზუსტად 100 წლის თავი, მისი დაბადების დღე, დასრულდება სხვისი შვილებით. საერთოდ მთელი ამ რეტროსპექტივის განმავლობაში ყველა მისი აღდგენილი ფილმი იქნება ნაჩვენები. ძალიან ცოტა ფილმი აქვს გადაღებული, 7 სულ. აქედან 6 უკვე აღდგენილი არის და ძალიან საინტერესო არის, რომ დიდ ეკრანზე მათი ხილვა, სულ სხვა არის ტელევიზორი და სულ სხვა არის ეკრანი. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე მგონი, რომ აი ეს პროექტი ხორციელდება აღდგენილი ფილმების ეკრანზე. ჩვენება თან თავისუფლად, ანუ ადამიანებს შეუძლიათ შემოვიდნენ პირდაპირ და უყურონ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს მაყურებელთან კვლავ დაბრუნებას ამ კინოკლასიკის, რომელიც ფაქტიოდ არის ჩვენი ეროვნული იდენტობის საფუძველი და მთავარი მუხტი ალბათ კინოში. ეროვნული არქივის კინოთეატრში მიმდინარეობს გამოჩენილი ქართველი კინორეჟისორის თენგიზ აბულაძის ფილმების რეტროსპექტივა. ეს რეტროსპექტივა ეძღვნება მისი 100 წლის იუბილეს. მიმდინარე წლის 31 იანვარს გახდებოდა 100 წლის და ეს ჩანაფიქრი ჩვენ უკვე კარგახანია გვაქვს. წლები ემზადებით, მომზადება ახლა გულისხმობს რას, რომ მისი ფილმების ციფრულ რესტავრაციას, ის ფილმები, რომელიც გადის ჩვენს ეკრანზე, ეს არის რესტავრირებული ფილმები. ეროვნულ კინოცენტრი, კულტურის სამინისტრო, ეროვნული არქივი წლების განმავლობაში პარტნიორობს ამ კუთხით, ამ მიმართულებით და მრავალი საინტერესო ფილმის რესტავრაცია ჩატარდა ამ პერიოდში და მათ შორის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი გამორჩეული და პრიორიტეტული იყო თენგიზ აბულაძის ფილმების რესტავრაცია. შესაბამისად, ეს პროცესი არ გულისხმობს მხოლოდ ფილმების გაკეთებას, გამზადებას, თავისთავად მნიშვნელოვანია ამ პროცესში ის, რომ ეს ფილმები უნდა დაუბრუნდეს ეკრანზე, დაუბრუნდეს მაყურებელს და მივცეთ აი ესეთი ტიპის ღონისძიებებით საშუალება კიდევ ერთხელ უმაღლეს ხარისხში ძალიან კარგი გამოსახულება და ხმით ნახონ ნამდვილად გამორჩეული ქართული კინომემკვიდრეობის ნიმუშები და მინდა გითხრათ, რომ ესეთი ტიპის ღონისძიებები გაგრძელდება ჩვენ კინოთეატრში. რაც თავარია, ყოველთვის ჩვენი რეტროსპექტივები იქნება თუ სხვადასხვა ჩვენებები არის თავისუფალი დასწრებით და ნებისმიერ სურვილს შეუძლია მობრძანდეს და დაესწროს ამ ჩვენს კინოჩვენებებს. როცა ადამიანი იმაზე მეტ სითხეს კარგავს, ვიდრე იღებს, ვითარდება დეჰიდრატაცია, გაუწყლოება. სპეციალისტები გვირჩევენ, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და რა უნდა გავაკეთოთ პრევენციისთვის. ექიმების განმარტებით ის ყველას შეიძლება განუვითარდეს, მაგრამ განსაკუთრებით საშიშია ბავშვებისთვის და მოხუცებისთვის. სპეციალისტების განცხადებით, როცა გაუწყლოება იწყება ორგანიზმის სითხეს, იმ არეებისკენ მიმართავს, სადაც ის ყველაზე მეტად არის საჭირო. ამის თავიდან აცილების საუკეთესო გზაა სითხის მიღება მანამდე, სანამ წყურვილი შეგაწუხებთ. ბავშვებთან დეჰიდრატაციის ყველაზე გავრცელებული მიზეზებია ძლიერი დიარეა და ღებინება. მოხუცების ორგანიზმში წყლის მოცულობა ბუნებრივადაც მცირეა. ზოგიერთ მათგანს კი აქვს ისეთი დაავადება ან იღებს ისეთ წამალს, რომელიც გაუწყლოების რისკს ზრდის. მათთან მცირედმა ავადმყოფობამაც კი შეიძლება დეჰიდრატაცია გამოიწვიოს. სპეციალისტების განმარტებით, მსუბუქი ან საშუალო სიმძიმის გაუწყლების აღმოფხვრა შესაძლებელია მეტი სითხის მიღებით და წყლით მდიდარი საკვებით, ხოლო მძიმე ფორმის შემთხვევაში ექიმს უნდა მიმართოთ.